მოდი სანამ ის მეგობრებო თქვენო კოლექტივი დოგმას მე ვარ თამარი. მინდა გითხრათ ჩემი დამოკიდებულება პატრიარქის მიმართ. პატრიარქი არის როგორც მას უწოდებენ ჩემთვის ესოთა კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, ანუ უწმინდესი და უნიტარესი არის ადამიანი, რომელიც მართლაც თავისი ქცევებით და საქციელებით გარდაცვალების შემდეგ დამტკიცდება, რომ ეს იყო უწმინდესი და უნიტარესი და ამას თავისი მეთოდები არსებობს აქვს, როგორ ადგენენ ამას, ანუ სხეულზე აისახება თუ კი ადამიანი არის უწმინდესი და უნიტარესი და ჩემი აზრით, სანამ ადამიანები ცოცხლები ვართ, ვერ ვუწოდებთ ჩვენ თავებს უწმინდეს და უნიტარეს, რადგან ამის მაგალითი მე მგონი უფალი ესო ქრისტეს ჩვენთვის არ მოუცია. რაც შეეხება მისამი დამოკიდებულებას, პატივს მე მას როგორც ყოველ ადამიანს წინა ვიდეოშიც ვახსენე და პატივს ვცემ, რადგან ის არის ჩემი შვილის ნათლია. ჩემი კრიტიკული მიდგომა საპატრიარქოს მიმართ არის იმის იქიდან გამოწეული, რომ როდესაც ჩემი შვილი ინათლებოდა და როდესაც ჩემი მესამე შვილი მოინათლა პატრიარქის მიერ, მათ ჩაიწერეს ჩვენი ყველა მონაცემი. თუ სად მუშაობ, თუ ვინ ვართ, თუ რა ვართ, ასე შემდეგ. და მოხდა ამ რეკვიზიტების მესამე პირზე გადაცემა, ან ამ რეკვიზიტების გამოყენება იმ ხრივ, რომ დაიწყო ჩვენთან რეკვები იმასთან დაკავშირებით, გვინდოდა თუ არა შეგვესყიდა ესა თუ ის წიგნი. მე ამასთან დაკავშირებით ძალიან გაკვირვებული დავრჩი და მართალი გითხრათ, გულის რევის შეგრძნებაც კი მქონდა, გამიჩნდა, რადგან ჩემთვის ღვთიურობა ფულთან არ ასოცირდება. ღვთიურობა ასოცირდება ჩემთვის ღვთიურობა სულ სხვა კატეგორიის მატარებელია და რაც შეეხება ვაჭრობასა და ბიზნესს, ეს არის უფრო ძალიან დაბალი დონის. თუმცა ამაზე პასუხი გამცა სასულიერო პირმა, რომ ეს არ ხდება პატრიარქის ნებით, არამედ ამას იყენებენ სხვადასხვა ორგანიზაციები და თუ კი ეს ასეა, მართლაც ასეა, მაშინ ძალიან ვთხოვ მე პატრიარქს, რომ მოაგვაროს ეს საკითხი, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი გაკვირვებული და იმედგაცრუებული რჩება ამ საკითხთან დაკავშირებით. მოაგვაროს იმ ხრივ, რომ ეს ჩვენი მონაცემები არ გადაეცეს მესამე ან მეოთხე პირს, რომელიც გამოიყენებს ჩვენ მონაცემებს. პატრიარქის სახელით მიკავშირდებიან და ცდილობენ, რომ მომყიდონ ესა თუ ის წიგნი. ახლა შეიძლება ზოგიერთს კითხვა გაუჩნდეს, მე რა წიგნია? კი ბატონო, წიგნია, ეს ჩემინებით ვიყიდი, როცა მინდა და სადაც მინდა, მაგრამ ის, რომ პატრიარქის სახელით მე მიკავშირდებოდეს, ანუ ჩემი შვილის ნათლის სახელით ვინმე მიკავშირდებოდეს და მეუბნებოდეს, გაბატონო თამარ, შეისყიდეთ ესა თუ ის წიგნი, ახალი გამოშვება და ასე შემდეგ. მე ამას ნამდვილად ვერ მივიღებ ქრისტიანულად, რა ვქნა, აი ძალიან გულწრფელად გეუბნებით ამას და კარგი იქნებოდა თუ საპატრიარქო მოაგვარებდა ამ საკითხს, რადგან როგორც ხედავთ, მე ძალიან იმედგაცრუებული ვარ დარჩენილი. ახლა შეიძლება ვინმე თქოს, ვინ ვარ მე და ეს მიდგომა არის ძალიან ამპარტავნული, რადგან მე ვარ ადამიანი, რომელიც სულისთვისაც ქრისტიანი ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ იბრძოლოს, რომ გადაარჩინოს. ასე რომ ყველა ადამიანი ვართ ადამიანი და ღირსი იმისა, რომ გადავრჩით. მომავალ შეხვედრამდე.